მოგესალმებით, მე ვარ მაიკო სიჭინავა, მოსამზადებელი საფეხურის პედაგოგი და ასევე მეთოდისტი. პირველ რიგში ყველა მოსწავლეს და მასწავლებელს ვულოცავ სასწავლო წლის დასრულებას და თითოეულ მათგანს წარმატებებს უსურვებ მომავალში. ახლა კი რაც შეეხება ჩვენ საზაფხულო არდადეგებს, მოზრდილი ბავშვები უკვე ირჩევენ თავად რა უნდა წაიკითხონ, ან ითვალისწინებენ უფროსების რჩევებს, მაგრამ რაც შეეხება 5-6 წლის ბავშვს, რომელიც არის უფროსი სკოლამდელი ასაკი, რომელთა უმრავლესობამ ჯერ კიდევ არ იცის კითხვა, მინდა ვურჩიო ძალიან საინტერესო მოემზადე სკოლისათვის სერია, სადაც თავმოყრილია უამრავი საინტერესო სავარჯიშო. მათი დახმარებით ისინი გაეცნობიან რიცხვებს, მათემატიკურ ნიშნებს, შეძლებენ მათ სწორად გამოყენებას აი ესეთ სავალებებში. ასევე აქ თავმოყრილია უამრავი მოტორული სავარჯიშო, რომელიც თქვენ იცით, რომ მათ აუცილებლად ჭირდებათ, რადგან ცოტა ხანში ისინი დაიწყებენ წერას და ეს მოტორული განვითარება მათთვის მეტად მნიშვნელოვანია. ასევე ძალიან სახალისო სავარჯიშოებია, ჩემი პირველი სახალისო სავარჯიშოები. ესეთი სტიკერებით, რომელიც ძალიან საინტერესოს ხდის მათ აქტივობებს. ეს შეუძლია როგორც ინდივიდუალურად გააკეთონ ბავშვებმა, ასევე შეუძლიათ მეგობრების წრეში რამდენიმე თანატოლთან ერთად დასხნენ და ძალიან საინტერესოდ გაიარონ. აი ამ სავარჯიშოების დახმარებით მე ვფიქრობ, რომ მათი არდადეგები იქნება მეტად საინტერესო, სახალისო და შედეგიანი. როგორც თავიდან თქვი, მათ ჯერ კიდევ არ იციან კითხვა, ამიტომ გადასარევი მსმენელები არიან ისინი და რა შემიძლია ვურჩიო მათ თუ არა ნოდარდუმბაძის საბავშვო ლექსები, რომელთა დასწავლაც მათ ძალიან უყვართ. დღეისთვის სულ ეს იყო, ეს რეკომენდაციები მინდა ჩემს პატარებს მივცე აუცილებლად და ვუსურებ ძალიან ხალისიან, ბედნიერ, საინტერესო თავგადასავლებით სავსე დღეებს. გემშვიდობებით, ნახვამდის.